და ბოლოს 2014 წელი დინამოს ტრიუმფიდან თბილისის დინამოს თასების მფლობელთა თასის მოგების შემდეგ დღეს 34 წელი გავიდა. იუბილესთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროს არქივში სპეციალური გამოფენა მოეწყო. წარმოდგენილი იყო მატჩის ბურთი, თასის შემადგენლობების განაცხადი და ბეჭდურ მედიაში მაშინ დაბეჭდილი ინფორმაცია. ღონისძიებას ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლები და ვეტერანი ფეხბურთელები დაესწრნენ. ექსპოზიციაზე მივიდა სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრიც. Я დიდი მადლობა ჟურნალისტებს, გულშემატკივრებს და გვინდა რომ რაც შეიძლება ჩქარა და მალე მოხდეს იგივე ეროვნულ ნაკრებში ან რა თქმა უნდა თბილისის დინამოში რომ აი ესე დეწარმატებას მიაღწიოთ პირველი მოლოცვა იქნება ჩვენგან ვეტერანებისგან. დიდი მადლობა მოუხადო ყველა ორგანიზატორს, ეს არის ძალიან კარგი ტრადიცია, გახსოვდეს ჩვენი წარსული, გახსოვდეს და დავაფასოთ ჩვენი საშკადულო ფეხბურთელები, ეს ინიციატივა რომ ჩვენ საფუძვლს უკვეთ მომავალს და გარწმუნებული ვარ რომ ერთობლივ ძალისხმევით კიდევ რავალი 13 მაისს გელოდება.